ქვეითებისთვის დაწესებული ჯარიმები იზრდება. აღნიშნულს ითვალისწინებს კანონპროექტი, რომლის საფუძველზეც იგეგმება ადმინისტრაციულ სამართალდარღვევათა კოდექსში ცვლილებების შეტანა. ქვეითებისათვის ამჟამად მოქმედებს ჯარიმები, თუმცა არსებული სანქცია ვერ ასრულებს პრევენციულ ფუნქციას, რის გამოც საჭიროა ჯარიმის გაზრდა. იმ შემთხვევაში, თუ პროექტი კანონის ძალას მიიღებს, ჯარიმა 10 ლარიდან 50 ლარამდე გაიზრდება. 1 წლის ვადაში იმავე დანაშაულის განმეორების შემთხვევაში ამჟამად ჯარიმა 20 ლარია, დაგეგმილი ცვლილებით კი 100 ლარი ხდება. აღსანიშნავია, რომ კანონს ემატება ორი მუხლი, რომლის მიხედვითაც თუ საგზაო მოძრაობის წესების დარღვევა ქვეითების მიერ ჩადენილი იქნება ავტომაგისტრალზე, საერთაშორისო ან შიდა სახელმწიფოებრივი მნიშვნელობის გზაზე, პირი 100 ლარი დაჯარიმდება. 1 წელში დანაშაულის განმეორება კი 200 ლარიან ჯარიმას გამოიწვევს. მეგატივი დაინტერესდა თუ რას ფიქრობენ მოქალაქეები საკითხზე. ვფიქრობ, რომ საჭიროა. ის გადავიცავს. Გავიცავს ავარიებისგან და წესრიგი საჭიროა ყოველთვის. და რას მოუწოდებთ თქვენს თანაქალაქელებს? გაიცვან წესრიგი და გადაარჩინონ თავიანთი თავი და როგორც ხდება ცივილიზებულ ქვეყანაში საჭიროა მოხდეს ისე. ჯარიმებთან ერთად ხომ არ ფიქრობთ, რომ საგანმანათლებლო კუთხით უფრო უნდა გავიზარდოთ და მხოლოდ აკრძალვები და ჯარიმების შედეგს? ჯარიმების საჭიროა ცოტა რო გამოვხდეს. რა ვიცი, მე ფიქრობ, რომ არ უნდა დაარღვიოს არავინ. მოძრაობის წესები არის ქვეითმა და არც. მაგრამ შეიძლება ხდება, ვინდა თუ არ გიქნება. ოდა მე მგონი კარგი იქნება რა. ანუ ჯარიმის გაზრდა შეამცირა? არა, ჯარიმის გაზრდა არ არის კარგი. მაშინ გამოსავალი საქმეა. გამოსავალი მაშინ არ უნდა დავარღვიოს წესები. ზოგადად რა ვიცი, მანაშენ ეგი მითხარი, 9000 მანქანა რო ყავდა, ხალხ ჯოლობ რო უწევს, შეარული ეგი მითხარი. ქვეითს ესენი არ ყვევიებენ წეს. ეს მანქანა აქანე კი არ უნდა იყოს შემოყანებული. მინუჟდენია უკვე ქვეითი გადავიდეს სავალ ნაწილზე. და გამოსავალი. სალამ არ მისწავდი, ცხოვრებას ასე ვიქნებით სულ. ესაა გამოსავალი. ნუ გაზერი ჯარიმა შედეგს არ მოხდება. ახლა მაგი ახლა ყოველთვის გამთავრობა ყავს იმნაირი. თვლია, შემოყვანილი მთავრობა მემაბრალებენ, მაგრამ რა უყო. აბა მეტი აბა ვიტი გადაუხადო, საგაჭე იქ რა ქვია, პოლიციას ფული, რა ქვია, საჯარო მოხელეს ფული. 400 ლარი გადაიხადა, ახლა აგერ ჯარიმა ერთ დღეში გეი არა 100 კილომეტრი 400 ლარი გადაიხადა ჯარიმა. ახლა აგერ, ეს მანქანები და ფრიქცია. და რა ტიპის ჯარიმაზე არის? რა ტიპის ჯარიმა და ვიდეო ჯარიმები არის. მიდის და ტელეფონზე ლაპარაკობს და ეგი რამე იწყენ აგანე. აგანე რო გადადიხარ ტელეფონზე რო ლაპარაკობს იმას არ მეუცადო იმას გადასასვლელზე რო გადადის. გინდა მე ვიყო, გინდა სხვა იყო, არა მნიშვნელობა. აი ზღოლს კი არ აქცევენ ყურადღებას რომ მივიდიო მეცხროვე ვიყო შეიძლება მე ჩემეფეს ამაი დაუზღვეველი არავინ არა იმას აძლევს რომ ტელეფონზე ლაპარაკობს და მიდის ის ხო მაგრამ ჩვენ ხო ხედავთ რომ ზღოლები ცხოვრობენ ხოლმე ტელეფონზე კი ბატონო ყველა დამნაშავეა მაგრამ შენ რო გადადიხარ გადასასვლელზე ქვეითი ის რკინა არის გააჩერებს კი ის თუ არ აქცევ ყურადღებას და ტელეფონზე ლაპარაკობს ეგეც ხო შეიძლება გასაგებია მაგრამ ხომ შეიძლება რომ ეს განათლება მიიღოთ ბავშვობიდან და მხოლოდ მე ბავშვობიდან მივიღო და მინდა უშალა ცნობისათვის 2025 წლის პირველ სამთვეში 1360 ავტოსაგზაო შემთხვევა მოხდა, რის შედეგადაც დაიღუპა 112 და დაშავდა 1760 ადამიანი. ამ პერიოდში გარდაიცვალა 50 ქვეითი, რაც იმას ნიშნავს, რომ დაღუპულთა შორის თითქმის ყოველი მეორე ფეხით მოსიარულე იყო. რეიდები ნარკოშემოწმებებისათვის ნარკოლოგიურში შემოწმებებზე სამოქალაქო აქტივისტები და ოპოზიციის წარმომადგენლები ჰყავდათ გადაყვანილი. ზოგიერთი მათგანი ქუჩაში გააჩერეს და შემოწმებაზე გაყოლას სთხოვეს. ზოგს მეგობრის სახლშიც მიაკითხეს. მოქალაქეები ფიქრობენ, რომ შინაგან საქმეთა სამინისტრომ წინასწარ შეადგინა იმ ადამიანების სიები, რომლებიც აქციებში აქტიურად მონაწილეობენ. მოქალაქეები დარწმუნებული არიან, რომ უწყების მიზანს მათი რეპუტაციის შელახვა და დისკრედიტაცია წარმოადგენს. მეგატივი ნარკოშემოწმებების საკითხზე ადვოკატ ვალერი თევდორაძეს ესაუბრა, რომელიც აღნიშნავს, რომ შემოწმებისთვის ადამიანები მიზნობრივად არიან შერჩეულები. ადვოკატი განმარტავს, თუ როგორ უნდა მოიქცეს მოქალაქე, თუ მას ნარკოშემოწმებისთვის გააჩერებენ. ახლა არის მიზნობრივი ჯგუფები, ასე რომ ვთქვათ, პოლიციის მიერ გამოკვეთილი და აქციის მონაწილეებს, აქტიურად ჩართულ პირებს პოლიტიკურ მოძრაობებში და ასე შემდეგ უკეთებენ ამ შემოწმებას
შეურაცხყოფელი მეთოდით და ისეთი მეთოდით, რომელიც თვითონ ამ კანონმდებლობის მიზნებსაც არ შეესაბამება, მაგრამ რა თქმა უნდა, ამათ დიდად არ დაგიდებთ ჩვენი de facto არალეგიტიმური ხელისუფლება. რაც შეეხება იმას, თუ მოქალაქეებს რას ურჩევდი, აქ არის ორი ვარიანტი. პირველი ვარიანტია ის, რომ როცა გააჩერებს პოლიციელი მოქალაქეს და მოსთხოვს მას შემოწმებას, გაყვეს შემოწმებაზე და გაიაროს ეს ასე ვთქვათ ექსპერტიზა. მეორე ვარიანტია, რომ უარი განაცხადოს ამ ყველაფერზე, ასეთ შემთხვევაში ის მიიღებს დოკუმენტს, რომლის საფუძველზეც ვალდებულია, რომ 4 საათის განმავლობაში პოლიციას წარუდგინოს შესაბამისი სერტიფიცირებულ ორგანოში გავლილი შემოწმების შედეგი. და თუ ამას არ გააკეთებს, ასეთ შემთხვევაში პოლიციას შეუძლია მნიშვნელოვანი შემზღუდველი ნორმები გაატაროს სანქციის სახით ამ პირზე. აქედან გამომდინარე, აბსოლუტურად პრაგმატული თვალსაზრისით არის ეს ყველაფერი გასააზრებელი, რაჯობია გაყვეს პოლიციას და სახელმწიფო ხარჯით განხორციელდეს ეს შემოწმება თუ საკუთარი ხარჯით მოახდინოს შემოწმება საკუთარი თავის ადამიანმა. თუ არ სიტყვის ყველანაირ შემოწმებაზეც, მასზე არის სხვადასხვა სახის სანქციები. ამ სანქციებში მოისაზრება როგორც პოლიტიკური საქმიანობის აკრძალვა, ისე კონკრეტული პროფესიული საქმიანობის აკრძალვა, მაგალითად ადვოკატის, ექიმის და ამ შემდეგ. ასევე იარაღის ტარების უფლებაზე გვრცელდება ეს შეზღუდვა არსებობს, ასევე საჯარიმო სანქციები, ანუ ბევრი უარყოფითი მოსდევს ამ შემოწმების გაუვლელობას და ჩვენ ძალიან კარგად ხედავთ ამ თვეების განმავლობაში, რომ ქართული ოცნება ძალიან დიდი სიამოვნებით იყენებს რაიმე სახის შესაძლებლობას ადამიანებისთვის ცხოვრების გართულებაზე და მიმაჩნია, რომ ახლაც არ გაუშვებენ ამ შანსს ხელიდან. ვალერი თევდორაძე აცხადებს, რომ ხელისუფლებამ თავის მიზანს ვერ მიაღწია და ნარკოშემოწმებებით აქციის მონაწილეებისა და აქტივისტების გაშავება ვერ მოახერხა. ადვოკატი ასევე აღნიშნავს, რომ საზოგადოებამ უნდა გაიგოს, რომ ეს კანონები მხოლოდ აქციის მონაწილეებს არ ეხებათ. 314 პირი გადაიყვანეს ამ შემოწმებაზე და აქედან 240 აღმოჩნდაო, რომ მომხმარებელი იყო. მეორეს მხრივ ისიც ფაქტი არის, რომ აქციის წარმომადგენლები და აქტიური ახალგაზრდები, პოლიტიკაში ჩართული პირები არც ერთი არ აღმოჩნდა მსგავსი. ანუ ხელისუფლების პროპაგანდა, რომელიც მიმართული იყო იმაზე, რომ ეს ადამიანები არიან რადიკალები, ნარკომანები, ასეთები, ისეთები, პრაქტიკულად თვითონვე გააქარწყლეს. ეს ერთი და მეორე ის, რომ ამ კანონებით თუ აქამდე ქართული ოცნების ობივატელ ამომრჩეველს ეგონა, რომ ყველაფერი ეს მიმართული იყო მხოლოდ პროტესტანტების წინააღმდეგ, დიახ, ძვირფასო მოქალაქეებო, მდუმარეებო, ქართული ოცნების აქტიურ მხარდაჭერებო, თქვენც ძალიან კარგად გიმსხვერპლეთ ეს კანონმდებლობა და ამისი შემაკავებელი ბერკეტი ფიზიკურად აღარ იარსებებს, თუ ჩვენ ხელისუფლებას არ მოვთოკავთ, თუ არ ვაიძულებთ ხელისუფლებას იმოქმედოს საქართველოს კონსტიტუციის შესაბამისად და არა ქართული ოცნების ძალაუფლების შენარჩუნების მთავარი მიზნი. ეს არის მთელი ეს ნარკოპოლიტიკის აზრი ამ წუთში. ცნობისათვის 9 ივლისში შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაციაში ნათქვამია, რომ უწყებამ ერთ კვირაში ნარკოლოგიური შემოწმება 314 პირს ჩაუტარდა. აქედან ნარკოტიკული საშუალებების მოხმარების ფაქტი დაუდგინდა 240 პირს. ამასთან 23 პირმა თავი აარიდა ნარკოლოგიურ შემოწმებას, რომლებიც ისევე დაჯერიმდებიან, როგორც ნარკომომხმარებლები, რადგან ეს შესაბამისი საკანონმდებლო ნორმით არის გათვალისწინებული. შინაგან საქმეთა სამინისტრო გავრცელებული ინფორმაციაში ასევე ეხმიანება იმ ინფორმაციას და მოსაზრებებს, რომ ნარკოშემოწმებები შერჩევითი პრინციპით ხდება. უწყება აცხადებს, რომ მათ წინააღმდეგ მიმდინარეობს ცრუ კამპანია. ბოლო დღეების განმავლობაში მიმდინარეობს აქტიური ცრუ კამპანია, რომ თითქოს სამართალდამცველები მხოლოდ საპროტესტო აქციის მონაწილეებს ან რომელიმე კონკრეტული პარტიის წარმომადგენლებს ამოწმებენ, რაც საზოგადოების შეცდომაში შეყვანის მორიგი მცდელობაა. შემოწმებული პირებიდან პოლიციელი ვერც გამოარჩევს და ვერც გამორიცხავს ადამიანს პოლიტიკური შეხედულებების მიხედვით, რაც თავის მხრივ არავისთვის წარმოადგენს ინდულგენციას. ნათქვამია შინაგან საქმეთა სამინისტროს მიერ გავრცელებული ინფორმაციაში.
მაღაროელები 23 დღეა შიმშილობენ, ისინი ჯორჯიან მანგანეზისაგან ამ დრომდე ელოდებიან განმარტებას, როდის გადაუხდიან 4 თვის კუთვნილ ხელფას. ასევე უცვლელია მათი მთავარი მოთხოვნა დაკავებული 4 თანამებრძოლის გათავისუფლების შესახებ. მაღაროელები უკვე თვეებია ითხოვენ ირაკლი კობახიძესთან შეხვედრას, თუმცა უშედეგოდ. მაღაროელები 23 დღიანი შიმშილის ფონზე თავს ცუდად გრძნობენ, თუმცა სამედიცინო დახმარებაზე უარს აცხადებენ. შრომელების თქმით 4000-მდე გათავისუფლებული თანამშრომლიდან კომპანიაში მხოლოდ 1400 დააბრუნეს. მათი თქმით, ჯორჯიან მანგანეზის მთავარი პრინციპი, რომ თანამშრომელი სამსახურში დააბრუნოს, არის ის, რომ მაღაროელი ქართული ოცნების ამომრჩეველი უნდა იყოს. შიმშილობის არის 23 დღე, 8 მაღაროელი შიმშილობთ და ერთი მაღაროელი მათ შორის მერავი სარალიძე ციხეში ზის და იქ აგრძელებს შიმშილობას. 3620 დასაქმებულის გასვლად კომპანიამ დაასაქმა მხოლოდ 1500 დასაქმებული, დანარჩენი 2000-ზე მეტი მაღაროელი უბრალოდ ზის სახლში, ერთადერთი იმედით, რომ გათავისუფლების შემდეგ დაურეკავს კომპანია და ისევ აღადგენს სამსახურებში. ამავდროულად არ დარიცხულა 4 თვის ხელფასები. ზონებად არის დაყოფილი ის ადამიანები, ვინც ხელი მოაწერა, მაგრამ არ გაუშვეს სამსახურებში და მოიკითხეს თავისი ამბავი, უთხრეს, რომ თქვენ წითელ ზონაში ხარ და წითელი ზონა ნიშნავს იმას, რომ არ არის ოცნების ამომრჩეველი, არ არის ოცნების პოლიტიკის მატარებელი, ამიტომ სამსახურშიც ვერ დაიწყებს მუშაობას. უკვე ბოლო ერთი კვირა ვრცელდება რაღაცა ინფორმაციები, რომ მიდის იქ მოლაპარაკებები, რაღაცებს ანგარიშობენ. დღეს გუშინ უკვე უნდა გვცოდნო და ამ მოლაპარაკების შედეგი როდის უნდა დარიცხულიყო ხელფასები. დღესაც არაფერი არ ვიცით. მე მინდა იმ ხალხს მოუწოდო, ვინც ახლა ამ ვიდეოს უყურებს და ვინცაც ჯორჯიან მანგანეზში დასაქმებული არის და ეკუთვნის სახელფასო ანაზღაურება და ჯერაც არ მიუღია ის 4 თვის, მეგობრებო, სახლში ჯდომის და ყოფნის დრო ნამდვილად არ არის, უნდა გამოხვიდეთ. მოვითხოვოთ ერთად ჩვენი კუთვნილი, რადგან თუ კომპანია არ შეწუხდა, ის თავისით არ შეიწუხებს, მას არსად არ ეჩქარება, დრო ჩვენ საწინააღმდეგოდ მუშაობს ყველანაირად და აუცილებელი არის ერთიანობა, გვერდში დგომა ერთმანეთის და საერთო ბიზნესის გაერთიანება. და ის წნეხებში, რეპრესიებში ვართ, როგორც კომპანიიდან, ასევე სხვადასხვა სტრუქტურებიდან. უკვე დღეს გაჟღერდა ინფორმაცია ერთ-ერთი დასაქმებულიდან, რომ არსებობს თურმე დაყოფა ზონების, თუ კი პარტიული ნიშნით სხვა პარტიას აძლევს ხმას, ისინი წითელ ზონებში ყავთ, აღარ ასაქმებენ, აღარ იძახებენ სამსახურში და დღესდღეობით უკვე თანამედროვე ჩრდილოეთ კორეას დაემგვანა ჩვენი ჭიათურა და მთლიანად საქართველო. დაკავებული მაღაროელების პროცესი 17 ივლისაა ჩანიშნული. მოშიმშილეებიც სწორედ ამ დღეს ელოდებიან. თუ მოსამართლე დაკავებულ მაღაროელებს სასამართლო დარბაზიდან გაათავისუფლებს, ჭიათურაში პროტესტი არ შეწყდება, თუმცა მაღაროელები შიმშილობას შეწყვეტენ. ლექსო ლაშქარავას გარდაცვალებიდან 4 წელი გავიდა. TV პირველის ოპერატორი 5 ივლისს იმ დარბევის მსხვერპლია, როდესაც მედიის წარმომადგენლებს სასტიკად გაუსწორდნენ. ლექსო ლაშქარავას ჟურნალისტ მირანდა ბაღოთურიასთან ერთად 5 ივლისს რუსთაველის გამზერზე პროფესიული მოვალეობის შესრულების დროს დაესხნენ თავს. თავდასხმა ოპერატორზე სირცხვილია სოფლისთან მოხდა. მათ თავს ძალადობრივი დაჯგუფების 10-მდე წევრი დაესხა, თავისუფლება აღუკვეთეს და სასტიკად სცემეს. მიყენებული დაზიანებების გამო ლექსოს ოპერაცია დასჭირდა, რამდენიმე დღეში კი ის სახლში გარდაცვლილი იპოვეს. TV პირველის გარდაცვლილი ოპერატორის ლექსო ლაშქარავას სასიკვდილო ცემაში მსჯავრდებული დავით კუტალაძე და სხვა მოძალადე პირები ვადაზე ადრე გაათავისუფლეს. 5 ივლისს, როდესაც ჟურნალისტებსა და ოპერატორებს დედაქალაქის ქუჩებში ძალადობრივი და ჰომოფობიური ჯგუფები ფიზიკურად გაუსწორდნენ, მედიის 53 წარმომადგენელი დაშავდა. 2022 წელს ლექსო იუნესკომ მოკლული ჟურნალისტების სიაში შეიყვანა. ამ სიაში ლაშქარავა მეორე ჟურნალისტია, ვინც იუნესკომ საქართველოში მშვიდობიან ხანაში მოკლულად მიიჩნია. საქართველოდან იუნესკოს სიაში პირველი ჟურნალისტი გიორგი სანაია იყო, რომელიც 2001 წლის ივლისში მოკლეს. ეს არის ჩვენი ქვეყნის დემოკრატია. დემოკრატიის სათავეზე მდგება. უმაღლეს წერტილში ვარ დემოკრატია.
ქობულეთის მუნიციპალიტეტში რძის გადამამუშავებელი არარეგისტრირებული საწარმო გამოავლინეს. სურსათის ეროვნული სააგენტოს ინფორმაციით ინდივიდუალური მეწარმე იბ ბიზნეს საქმიანობას ეკონომიკურ საქმიანობათა რეესტრში რეგისტრაციისა და სააგენტოს შესაბამისი აღიარების გარეშე ეწეოდა. ამავდროულად ინსპექტორებისას დადგინდა, რომ მეწარმე რძის გადამუშავებასა და სურსათის წარმოებას ყველი, შებოლილი სულგუნი, მაწონი, სანიტარულ-ჰიგიენური ნორმებისა და უვნებლობის სტანდარტების დარღვევით ახორციელებდა. ამოღებული და დალუქულია 250 კილოგრამი ყველი და 192 კილა მაწონი. კანონმდებლობის შესაბამისად მეწარმე დაჯარიმდა და შეუჩერდა საწარმოო პროცესი. სურსათის ეროვნული სააგენტოს ცნობით მიმდინარე წელს რძისა და რძის მწარმოებელ ბიზნეს ოპერატორებთან 3575 სახელმწიფო კონტროლი ჩატარდა. სააგენტოს მიერ გამოვლინდა 31 არარეგისტრირებული საწარმო. დიდი და განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალებისა და ფსიქოტროპული ნივთიერების უკანონო შეძენა შენახვის ბრალდებით ერთი პირი დააკავეს. სამართალდამცველებმა დაკავებული საცხოვრებელი ბინის ჩხრეკისას სხვადასხვა სახის განსაკუთრებით დიდი ოდენობით ნარკოტიკული საშუალება ნივთმტკიცება დამოიღეს. საგამოძიებო მოქმედებების შედეგად პოლიციის მიერ ასევე ამოღებულია ნარკოტიკული საშუალებების დაფასვებისათვის საჭირო მასალები, წებოვანი ლენტი და ელექტროსასწორი. დანაშაული 20 წლამდე ან უვადო თავისუფლების აღკვეთას ითვალისწინებს. იმერეთსა და შიდა ქართლში ელექტროიარაღით უკანონო თევზჭერის 3 ფაქტი გამოვლინდა. გარემოს დაცვითი ზედამხედველობის დეპარტამენტის ინფორმაციით, ვინაიდან 3-ვე ფაქტი შეიცავდა სისხლის სამართლის დანაშაულის ნიშნებს, მასალების შემდგომი რეაგირების მიზნით შესაბამის უწყებებში გადაიგზავნა. 2025 წლის 6 თვეში დეპარტამენტის თანამშრომლებმა თევზჭერის წესების დარღვევის 364 ფაქტი გამოავლინეს. ქუთაისის ტორპედომ ორდაბას 4-3 მოუგო. უეფას კონფერენს ლიგის პირველი საკვალიფიკაციო ეტაპის პირველი შეხვედრა ქუთაისში გუშინ გაიმართა. დირკ შუსტერის გუნდმა თამაში შესანიშნავად დაიწყო და 30-ე წუთზე დაწინაურდა. რამდენიმე წუთში ქუთაისის ტორპედოს კარში ყაზახურმა გუნდმა 2 გოლი გაიტანა. შესვენებამდე დამატებით დროში ქუთაისელთა ახალწვეულმა მატეი სიმიჩმა ანგარიში გაათანაბრა. 62-ე წუთზე ორდაბასი კვლავ წინ გავიდა. კუთხურის გათამაშების შემდეგ ტორპედოს დაცვამ კარის წინ უყურადღებოდ დატოვა უკრაინელი ნახევარმცველი, რომელმაც ზუსტად დაარტყა და ანგარიში 2-3 გახდა. ქუთაისელებმა ამის შემდეგ ყაზახურ გუნდს დიდი ძალებით შეუტიეს. 79-ე წუთზე ტორპედოელებმა ყაზახური ორდაბასის კარში კიდევ ერთი ბურთი გააიტანეს და ანგარიში გაათანაბრეს, ხოლო დამატებით წუთზე მატეი სიმიჩმაც დუბლი შეასრულა და ტორპედოს გამარჯვება მოუტანა. sapasukho შეხვედრას ქუთაისის ტორპედო ორდაბასთან 17 ივლისს ყაზახეთში გამართავს. Все решают детали. ევროთასებზე, სადაც მსგავსი დონის გუნდები ადრეულ ეტაპზე ხვდებიან ერთმანეთს, როგორც ყოველთვის შანსები თანაბარია. ყველაფერს დეტალები წყვეტს, როგორც დღეს ნახეთ. შეხვედრაში ბევრი რამ სტანდარტულების შესრულებამ გადაწყვიტა. მასპინძელმა კუთხურის შემდეგ 2 გოლი გაიტანეს. ჩვენ კი ეს ერთხელ მოვახერხეთ. ალბათ გულშემატკივრებს თამაში მოეწონათ, მაგრამ მწვრთნელებს ნაკლებად, რადგან ორივე გუნდმა ბევრი გოლი გაუშვა. სხვა მხრივ კარგი თამაში იყო, რადგან მოედანზე ერთმანეთს ღირსეული მოწინააღმდეგეები დაუპირისპირდნენ. ახლა მეორე შეხვედრას ველოდებით, რათა გაირკვეს, ვინ იმსახურებს შემდეგ ეტაპზე გასვლას. We are very happy. ფიქრობ, რამდენიმე ეპიზოდში აშკარად არ გაგვიმართლა. 1-0-ს ვიგებდით, მაგრამ ელემენტარული შეცდომების გამო სამწუთიან მონაკვეთში 2 გოლი გავუშვით. ამის შემდეგ გადაწყობა რთული იყო. ყავს რამდენიმე ფეხბურთელი, რომლებიც ბოლომდე ფიზიკურად მზად არ იყვნენ და მეორე ტაიმში ამიტომ გამოვიყვანე. კოხრეიძის და ხუდუშაურის გარეშე რთულია შეხვედრის დაწყება, რადგან მათ ძალიან კარგი ტექნიკა აქვთ. ფიქრობ, მეორე ტაიმი პირველზე ბევრად უკეთესად ჩავატარეთ, მაგრამ წინაა განმეორებითი შეხვედრა. ჯერ არაფერია დამთავრებული და ყაზახეთში თამაშისთვის კარგად უნდა მოვემზადოთ. Standard set piece, a corner, short time before the half time, and we. I'm so happy
to make debut for Torpedo. დუბლი და გამარჯვების გოლი ბოლო წუთზე. ასეთ სცენარს დღემდე მხოლოდ კომპიუტერულ თამაშში თუ წარმოვიდგენდი. მადლობა ქუთაის. გუნდმა, ქალაქმა, ყველამ კარგად მიმიღო. თავს ისევ გრძნობ, როგორც საკუთარ სახლში. ჩემი შემდეგი მიზანი შესაძლოა hat-trick-ი. ვნახოთ. So proud about my teammates.